საბჭოთა კავშირში, რომელიც კალინინგრადიდან ვლადივოსტოკამდე გადაჭიმულ უზარმაზარ გეოგრაფიულ არეალს მოიცავდა, პოლიტიკური კეთილდღეობის შესანარჩუნებლად აუცილებელი იყო ყველა ეთნიკური თუ რელიგიური თვალსაზრისით განსხვავებული ერების ერთი ფასეულობების ქვეშ გაერთიანება, რის მისაღწევადაც წითელთა ხელისუფლება მეტწილად ინფორმაციის მკაცრ კონტროლსა და კომუნისტური იდეების პროპაგანდირებას ეყრდნობოდა. ფართოდ ხდებოდა ეგრეთ წოდებული სამაგალითო საბჭოელი მოქალაქის ცნების დამკვიდრება, რომლის მიბაძვაც თითოეულ საბჭოთა მოქალაქეს ევალებოდა. ამ მიზნით ხდებოდა ამ იდეების გავრცელება პროპაგანდისადმი ყველაზე დაუცველ სოციალურ ფენაზე, ანუ ახალგაზრდობაზე. სტალინს, რომელსაც ხელისუფლებაში მოსასვლელად ჯერ რუსეთის სამოქალაქო ომის ერთ-ერთი თავკაცის როლის შესრულება მოუხდა, შემდეგ კი ყველა პოლიტიკური მოწინააღმდეგის განადგურება, კარგად იაზრებდა, რომ სამოქალაქო ომამდელ თაობაში, რომელსაც უკვე საკუთარ თავზე ჰქონდა გამოცდილი ბოლშევიზმის მთელი ზარალი, იგი ვერ შექმნიდა ერთგულ მხარდაჭერთა ბაზას, რის გამოც იმედებს ახალგაზრდების მარქსისტურ-ლენინისტური იდეოლოგიით აღზრდაზე ამყარებდა. ამ მიზნით 1922 წლის 19 მაისს შეიქმნა ახალგაზრდა პიონერთა ორგანიზაცია, რომელიც ჯერ სპარტაკის, ხოლო შემდეგ კი ვლადიმერ ლენინის სახელს ატარებდა. მასში გაწევრიანება ფურცელზე ნებაყოფლობითი იყო, თუმცა სინამდვილეში 9 წლიდან ყველა მოზარდი ვალდებული იყო მასში გაწევრიანებულიყო, რათა შემდეგში შეეძლოთ შესვლა აგრეთვე იძულებით ინსტიტუტ კომკავშირში, რომელიც გარდამავალი საფეხურის როლს წარმოადგენდა კომუნისტურ პარტიაში შესვლისათვის. ორივე ორგანიზაციას შეჰქონდა წვლილი ახალგაზრდების მსოფლ მხედველობის ჩამოყალიბებაში, თუმცა ახალგაზრდა პიონერთა რიგებში უფრო მცირეწლოვანი წევრები ირიცხებოდნენ და მათზე განხორციელებულ პროპაგანდას უფრო დიდი მასშტაბი ჰქონდა, რის გამოც მიზანშეწონილია მასზე უფრო დიდი ყურადღების გამახვილება. პიონერთა უწყება მეტად ხელსაყრელი საშუალება იყო კრემლისათვის, რათა ერთგული პოლიტიკური დასაყრდენი ჰქონოდა მომავალ თაობაში. პიონერა ჩერაცხა მუდამ საზეიმო გარემოებაში, რომელიმე საბჭოთა დღესასწაულზე ან და 22 აპრილს, ვლადიმერ ლენინის დაბადების დღეს ხდებოდა. მოზარდს უწევდა თავის სამხანაგებისა და სამშობლოს წინაშე ეგრეთ წოდებული პიონერული ფიცის დადება, რომელიც მას ავალდებულებდა ისე ეცხოვრა, როგორც ეს ლენინმა შემოუთვალა საბჭოთა ახალგაზრდებს და როგორც ამას კომუნისტური პარტია ასწავლიდა. ამის შემდეგ ის უფროსი კომკავშირელისაგან, ან და კომუნისტისაგან იღებდა წითელ ყელსაბამსა და სპეციალურად განკუთვნილ ნიშანს, რაც სიმბოლურად მის გაწევრიანებას გამოხატავდა. კომუნისტური იდეოლოგიისადმი ერთგულებას პიონერს დადებული ფიცის გარდა აგრეთვე ავალებდა პიონერთა პირველი კანონი, რომლის თანახმადაც პიონერი ეს არის კომუნიზმის ახალგაზრდა მშენებელი. პიონერთათვის ასევე გამოდიოდა რუსულენოვანი გაზეთი პიონერსკაე პრავდა, რომელიც ემსახურებოდა ყმაწვილებში პიონერული პასუხისმგებლობის გაღვივებას. უწყების უკეთ სამართავად პიონერები იყვნენ გაერთიანებულები ეგრეთ წოდებულ დружинებად, ანუ სამეგობროებად ან და საამხანაგოებად, რომლებიც რამდენიმე ასეულ პიონერს აერთიანებდა. ამასთანავე ყოველი დружина იყოფოდა ზვენოებად, ანუ პატარ-პატარა 15 კაციან ჯგუფებად. სწავლის დამთავრების შემდეგ კი პიონერებს ხშირად სპეციალურ საზაფხულო ბანაკებში აგზავნიდნენ, სადაც მათ დასვენებასთან ერთად კოლხოზებსა და სოვხოზებში უწევდათ მუშაობას სახელმწიფო ხუწლედების გეგმის განსახორციელებლად. აგრეთვე აღსანიშნავია, თუ რას თვლიდა რეჟიმი ახალგაზრდათა მხრიდან გმირობის მაგალითად და რისკენ უბიძგებდა იგი სამამულო ომამდელ პიონერებს. 1933 წლიდან საკავშირო მასშტაბით იყო ცნობილი პავლე კმოროზოვის შესახებ, რომელიც კომუნისტთა თქმით მოკლე საკუთარმა ოჯახის წევრებმა იმის გამო, რომ ან მამამისი სასამართლოში ამხილა კონტრრევოლუციონერული მისწრაფებების გამო. თუმცა მომდევნო გამოძიებისას ეჭვ ქვეშ მოექცა მისი პიონერული სტატუსი და მისი მკვლელობის საქმის მრავალი დეტალი. თითქმის იგივე ნაამბობი იყო გამოგონილი კოლია მიაგოტინზე. კომუნისტების ვერსით იგი პატიოსანი პიონერი იყო, რომელიც 14 წლის ასაკში ვერაგულად მოკლა ერთ-ერთი კულაკის შთამომავალმა. თუმცა შემდეგი გამოკვლევებით დამტკიცდა, რომ მას არანაირი კავშირი არ ჰქონდა პიონერთა ბანაკთან და სასიკვდილო ჭრილობა მან ერთ-ერთი დარაჯისაგან მიიღო. ამ და მრავალი მსგავსი მაგალითებით კომუნისტები ზრდიდნენ მოზარდებს და მათში აღვივებდნენ სიძულვილს კულაკებისადმი, მათ დემონიზაციას ეწეოდნენ. შეჯამებისთვის ამ ვიდეოში ვეცადე, რომ უფრო ნათლად წარმომეჩინა პიონერთა ინსტიტუტის არსებობის ჭეშმარიტი საჭიროება და მისი მთავარი დანიშნულება, რომელიც ძლიერ სწდებოდა უბრალო გამაჯანსაღებელ და აღმზრდელობით მიზნებს. ახალგაზრდა პიონერთა კავშირი და კომკავშირი ემსახურებოდნენ მოზარდთა მარქსისტულ-ლენინისტური იდეოლოგიისადმი მოქცევას, რა ზემოთ ხსენებული მაგალითებიდან გამომდინარე არაერთხელ ექსტრემიზმსაც აღწევდა. ამის მიუხედავად საბჭოთა ხელისუფლება არანაირ პროპაგანდისტულ საშუალებას არ იშურებდა, რათა მოზარდები
ვიდეოს დასაწყისში ხსენებულ სამაგალითო საბჭოთა მოქალაქეებად ექციათ. დაწყებული მედია საშუალებების კონტროლითა და დამთავრებული პიონერთა რიგებში გაწევრიანების იძულებითი ხასიათით. მართალია, ჩვენ განვიხილეთ მხოლოდ საბჭოთა მაგალითი, მაგრამ ეს ჩვენ გვიქმნის ზოგად წარმოდგენას იმაზე, თუ რა ხერხებს მიმართავდნენ დიქტატორული წყობილებების სახელმწიფოები, რათა ფართო მასებზე ზეგავლენა მოეხდინათ.